საერთაშორისო შესაძლებლობა მხოლოდ გასვლითი პროგრამები არ არის ხოლმე, ხო? არსებობს მოკლევადიანი პროექტები, არსებობს საზაფხულო სკოლები, რომლებსაც ასევე ვთავაზობთ აბიტურიენტებს და ასევე ის საერთაშორისო ქსელები, რომელშიც უნივერსიტეტი წევრიანდება პროფილურად იმისთვის, რომ წეღან ვისაუბროთ განათლების საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სტანდარტებთან შესაბამისობის მიზნით. წეღან შენც ახსენე Cisco Ακადემია, Amazon Web Services სისტემები, რომლებთანაც უკვე რამდენიმე წელია უნივერსიტეტი აქტიურად არის ჩართული და ეს რას ნიშნავს? ხო, ეს ნიშნავს, რომ როგორც Cisco-ს საერთაშორისო სისტემების, ისე Amazon Web Services სისტემების კურსების და მოდულების გამოყენება და ინტეგრირება ხდება ჩვენს პროგრამში. ამ შემთხვევაში საუბრობთ კომპიუტერულ მეცნიერებასა და AI-ს და მონაცემთა ანალიტიკას და პრაქტიკულად ის რაშიც სხვა შეიძლება დამატებით იხდიდეს თანხას, ჩვენთან აბიტურიენტებს ეს საერთაშორისო შესაძლებლობა მიეწოდებათ სრულიად უფასოდ და დასრულების შემდეგ, ანუ უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ დიპლომთან ერთად აქვთ შესაძლებლობა რეალური, რომ მიიღონ საერთაშორისო სერტიფიკატიც, მაგალითად Cisco Ακადემიის, რაც რა თქმა უნდა მერე დასაქმებისთვის თუ საერთაშორისო კარიერისთვის უმნიშვნელო. ძალიან.